მოგესალმებით. შევეცდები მოკლედ გავაცნოთ GeoGID-ის ცნობარი და მასთან მუშაობა. GeoGID ეს არის თბილისის ორგანიზაციების ელექტრონული ცნობარი ქალაქის დეტალურ რუკასთან ერთად, რომელსაც სისტემატიურად ვაახლებთ. GeoGID-ში შესული ობიექტები მათი სრული მონაცემებით დავალაგეთ საქმიანობის მიხედვით. შექმნით მარტივი პროგრამა, რომელიც გადლევთ შესაძლებლობას მოძებნოთ ობიექტი სახელწოდების, საქმიანობის, მისამართის, რაიონისა თუ ტელეფონის მიხედვით და პარალელურად ყველაფერი ეს იხილოთ დეტალურ თუ ზოგად რუკაზე. ასე გამოიყურება ჩვენი პროგრამა ბრძანების მიცემამდე. ხედავთ მთავარ მენიუს, ინსტრუმენტების პანელს, კატალოგი ანუ რუბრიკები და ქვევრუბრიკები, რუკა და საძიებო. როგორც ხედავთ, პროგრამას აქვს მარტივი საძიებო ინტერფეისი და მასთან მუშაობა თქვენგან არ მოითხოვს დიდ დროსა თუ გამოცდილებას. გავაცნოთ ინსტრუმენტულ პანელს. ინსტრუმენტული პანელის მეშვეობით შესაძლებელია შემდეგი მოქმედებების შესრულება. პროგრამის დახურვა, ძიება, რუკის მასშტაბის შეცვლა, რუკის გასუფთავება, ობიექტის დეტალური მონაცემების დათვალიერება, სარეკლამო შემოთავაზებების გახსნა, ობიექტის ხილვა ზოგად რუკაზე და ობიექტის ხილვა დეტალურ რუკაზე. სასურველია ახალი ბრძანების მიცემის წინ ძველი ბრძანება გააუქმოთ ამ ხილაკით. მოდით გავაცნოთ მთავარ მენიუს. თუ როგორ მოვძებნოთ ობიექტები საქმიანობის მიხედვით. ამისათვის საძიებელში ვირჩევთ სასურველ რუბრიკას, ქვერუბრიკას ან სხვა რომელიმე პარამეტრს. შემდეგ ვაჭერთ ძიების ხილაკს და პროგრამა გიჩვენებთ იმ რუბრიკასა და ქვერუბრიკას, რომელშიც შესულია თქვენთვის საინტერესო ობიექტი. ამ ობიექტის დასათვალიერებლად მონიშნეთ და დააწკაპუნეთ ინსტრუმენტულ პანელში სათვალის ხილაკს და ნახავთ ობიექტის მდებარეობას დეტალურ რუკაზე. შემდეგ მონიშნულ ობიექტზე ორჯერ დააწკაპუნეთ და ნახავთ ობიექტის სრულ მონაცემებს. ან თაგუნას მარჯვენა ხილაკზე დააწკაპუნებით მიიღებთ ორგანიზაციებზე სრულ მონაცემებს, ისე როგორც თქვენ ამას სურათზე ხედავთ. სარგებლო მაგალითით და გეტყვით, რომ ასეთი სახე ექნება თქვენს მიერ ჩვენს ცნობარში განთავსებულ ლოგოს. როგორ მოვძებნოთ ობიექტი? საძიებელში ობიექტის სახელის გრაფაში აკრიფეთ ორგანიზაციის სახელწოდება, არ არის სავალდებულო მისი სრული აკრიფა. შემდეგ საძიებო ხილაკზე დააწკაპუნეთ და პროგრამა მოძებნის თქვენთვის სასურველ ობიექტს და თქვენ მიიღებთ მის შესახებ სრულ მონაცემებს. როგორ მოვძებნოთ ტელეფონით? საძიებელში ობიექტის ტელეფონის გრაფაში ტელეფონის ნომერი უნდა ჩავწეროთ ინტერვალებით, მაგალითად 30, ინტერვალი 20, ინტერვალი 30. შემდეგი კითხვა. როგორ მოვძებნოთ ობიექტი მისამართის მიხედვით? ამისათვის ვირჩევთ საძიებელში მისამართის გრაფას, ჩავწერთ ქუჩის დასახელებას, აქაც არ არის სავალდებულო მისამართის სრულად შევსება. შეგიძლიათ აგრეთვე გაიგოთ ქუჩის კონკრეტულ ნომერში სასურველი ორგანიზაციის მდებარეობა. ამისათვის აკრიფეთ ქუჩის დასახელება, ქუჩის ტიპი, დასვით წერტილი, შემდეგ ინტერვალი და ნებისმიერი ციფრი, მაგალითად რუსთაველის ინტერვალი გამს წერტილი 37 და პროგრამა ამ ნომერში მდებარე ობიექტებს გიჩვენებთ. როგორ მოვძებნოთ ქუჩები? ამისათვის გააქტიურებთ ქუჩების ჩანართს და საძიებელში ირჩევთ ქუჩას. შემდეგ შეარჩიეთ ქუჩის ტიპი, ქუჩის დასახელების გრაფაში ჩაწერეთ დასახელება, მიიცით ძიება. დააწკაპუნეთ სათვალის ნიშანზე, თუ გნებავთ ნახოთ ქუჩა დეტალურ რუკაზე. ასევე შეგიძლიათ ნახოთ ქუჩა ზოგად რუკაზეც. ასევე შეგიძლიათ ქუჩები მოძებნოთ რაიონების მიხედვით. პროგრამაში ჩამოთვლილი რაიონებიდან
შეგიძლიათ შეარჩიოთ სასურველი და არჩეულ რაიონში ნახოთ სასურველი ქუჩა ზემოთ დასახელებული ანალოგიური მეთოდებით. და ბოლოს გადავდივართ ტრანსპორტის საძიებოსთან მუშაობაზე. ქალაქის სატრანსპორტო ქსელის ინფორმაციის სანახავად ვააქტიურებთ ტრანსპორტის ჩანართს, სადაც შეგიძლიათ იხილოთ ინფორმაცია თბილისის მეტროს, ავტობუსებისა და მიკროავტობუსების მარშრუტების და გაჩერებების შესახებ. საძიებო პარამეტრებად უნდა მიუთითოთ ტრანსპორტის სახეობა: მეტრო, ავტობუსი, მიკროავტობუსი, მარშრუტის ნომერი ან გაჩერების დასახელება. კატალოგი აჩვენებს ძიების შედეგად ნაპოვნ მარშრუტს, რის შემდეგაც შესაძლებელია თითოეული გაჩერების რუკაზე ხილვა თაგუნას მარცხენა ღილაკზე ორჯერ დაწყაპუნებით. ტრანსპორტის ჩანართის გააქტიურებისას ინსტრუმენტულ პანელზე გააქტიურდება ორი დამატებითი ღილაკი, გაჩერების ჩვენება ზოგად რუკაზე, გაჩერების ჩვენება დეტალურ რუკაზე. მოკლედ, ეს იყო პროგრამასთან მუშაობის აღწერა. იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენი პროგრამა გახდება თქვენთვის ერთგული გიდი. ჩვენ კი სისტემატიური განახლებებით შევეცდებით ვიყოთ მუდამ თქვენ სამსახურში. გისურვებთ სასიამოვნო მუშაობას და მადლობას გიხდით დაინტერესებისათვის.